მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ აფთუქა გეიმერი და მე დღეს გადავიღებ სტარ ფარეს, ოღონ მარტო გიორგი გამერი აქ არ იმყოფება. მალე შეიძლება მალე ჩემი მეგობარი კლასელი გადმოიწერს სტარ ფარეს და ვითამაშებთ მასთან ერთად. სამნი ვიქნებით სულ. ან შეიძლება კიდე სხვა მეორემაც გადმოიწეროს და ოთხნი ვიქნებით. ოღონ ამ იმაში არ შემოვალ. ვითამაშებთ, ტიტანი უნდა გავანადგუროთ. მუტანტი რა. მე ტიტანს ვეძახი. ამიტომ უფრო კაი იქნება, ანუ ალბათ თქვენ გაინტერესებთ, რატო არ შემოვა სამ კაცზე მეტი შესვლა. აქ მარტო ყველაზე ბევრი სამი კაცი. მეტი არ შეიძლება. ამიტომ ვითამაშებთ მუტანტზე ან ისა ერთი-ერთზე. ანუ ჯგუფებად დავიყოფთ და იმას ვითამაშებთ. ტიტანზე. და აი აღარ გასწორდა. ბოდიშით ასე რო ჭედავს Wi-Fi-ს. ანუ მე არ ახლა სხვა ოთახში ვარ და Wi-Fi-ს კარგად არ იჭერს. და ამიტომ მიჭედავს. აუ დროს. არა, გავიდეთ უნდა. აუ სად ვარ? არ ეს ყავედი. როგორმე ეს ეპიზოდი უნდა მორჩე და მერე გავალ იქით და უფრო კარგად ვითამაშებ, გავიჭერს კარგად. უნდა მოვახერხო გასვლა. ანუ ჩემ მეგობარს რო გადმოვუწერ, არ უნდა იმას აქმნა რა, ფულის უნდა დავეხმარო. მე უკვე ბევრი ფული მაქვს, თან მე ფულით ვერაფერს ვერ ვიყიდი. უნდა დავაგრო ალმასები და იმასაც ვეტყვი, რომ ალმასები არ დახარჯოს და აღარ გააგრძელოს თამაში. ანუ ერთხელ რო გაგეგრძელებინა ისევ იმ სიცოცხლეთი, უნდა და 15 ალმასი. და ერთ ტურში, ანუ სინგლ პლეიერში, ერთ ტურში რო გადახვიდოდი, გაძლევდა 4-ს. წარმოიდგინეთ, რამდენი უნდა დაგეგროვებინათ. აი რომ მიჭედავს, ამიტომ მალე დამაკლე სიცოცხლე. და დავეხმარები ფულის აგროვებაში. ანუ სანამ ამ ტანსაცმელს და იმას ყიდი, ანუ მე ტანსაცმელისთვის და თოფისთვის მინდა. ის ჯერ ფული ყიდის, არ ექნება გახსნილი და ავუხსნი სკაიპით. ის სკაიპით გველაპარაკება თან. ბოდიშით ძალიან მიჭედავს. ეს ეპიზოდი რაც შეიძლება პატარა უნდა გავაკეთო, რომ არ გამიჭედავს, არ იმას, ანუ რომ მიჭედავს დიდი ხნიანი არ გაგრძელდეს. ამიტომ ერთი ხალე რომ მოკვდები, მერე გავალ რა. თან ცუდია მარტო ხარ გიჭედავს, Wi-Fi-ს კარგად არ იჭერს. თუ ოთხნი აღმოვჩნდით, გიორგი გამერი და ორი ჩემი კლასელი, მაშინ კაი იქნება. ვიდეო რო გადავიღებ, ის ორი ჩემი კლასელი ან ერთი დაგველაპარაკება და ვეტყვი. აი ამ დღეს მე ვუთხარი. დღეს 9 ნოემბრი 4 და საათი 2016 წელი, ხო. და ამიტომ იმან არ იცის ეს არაფერი და დღეს ვუთხარი მე გადმოწერს. და ამიტომ მე რო ჩემ ვიდეოებს უნდა უყუროს, რომ კარგად მიხვდეს და რა ხდება. ანუ ჩემ ერთსაც ვუთხარი კი, მაგრამ არ ვიცი იმას თუ გადმოუწერს. ნახდათ არ ვიცი, სხვასაც ვუთხარი კიდე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის არ გადმოწერს, იმიტომ რომ უკვე ბევრჯერ ვუთხარი და ძალიან გამიჭედა უკვე ზემდმეტად და მოვკვდი. აი ასე ჭედვით ვითამაშე მე. მე კარგად არც არ გამიძლია ნახვა.